თან ამის გარდა დღევანდელ მატჩს აგებდა გორული კლუბი. აქ მიუტევებელი შეცდომა მოედნის ცენტრში ლოკომოტივი გადადის ძალიან სახიბათო კონტრერისზე. ინჯგია ერთი ზუსტი პასია საჯარიმოში საჭირო და ერიკ სანტოსი ძალიან კარგი იყო. ინჯგია და პასი და 2-1. ზუკა დავითაშვილის დუბლი. შეაგდო ლოკომოტივმა მაინც გამარჯვების გოლიც ყველაფერი და ის კონტრიერში რომელიც რეაქტიული სისწრაფით განავითარა. მასპინძელთა გუნდმა სანტოსი პირველ ეპიზოდში ძალიან კარგი იყო. ინჯგია მაინც წამოდგა, მიუსრო ბურთ ჩააწოდა.